26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებებს საქართველოს განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტრო გურიაში ქალაქ ოზურგეთში მართავს. საზეიმო ღონისძიებები ოზურგეთის ცენტრალურ მოედანზე 11 საათიდან დაიწყო და მთელი დღის განმავლობაში გრძელდება. დაგეგმილია შემეცნებით საგანმანათლებლო ვორქშოპები, ინოვაციების სივრცე და STEM აქტივობები, სამხედრო ტექნიკის გამოფენა, საბავშვო გასართობი პროგრამები და სხვა აქტივობები. ინოვაციების სივრცეში დამთვალიერებლებს შესაძლებლობა აქვთ გაეცნონ თანამედროვე ტექნოლოგიებს, რობოტიკას, კიბერუსაფრთხოების მიმართულებებსა და ხელოვნური ინტელექტის პროექტებს. გალა კონცერტი 17:30-ზე დაიწყება. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. მოგესალმებით ოზურგეთის ცენტრალური მოედნიდან. გვაქვს ძალიან საინტერესო, სახალისო, შემეცნებითი საგანმანათლებლო ღონისძიებები, რომელიც მორგებულია ყველა ასაკისთვის, ყველა სტუმარი ნახავს აქ თავისთვის საინტერესო და სახალისო აქტივობებს. საქართველოს ყველა მოქალაქეს მინდა მიულოცო ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობის დღე, ასევე მიულოცო ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებიდან 1700 წელი. გურია სამივე მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა, აღნიშნავს განსაკუთრებულად დღევანდელ დღეს.